ხელვაჩაოში ეგრეთ წოდებული ოცნების ქალაქში მცხოვრებლებმა საპროტესტო აქცია გამართეს. მათი განცხადებით, ენერგოპრო ჯორჯია და აჭარის ფინანსთა სამინისტრო ყოფილი სამხედრო ბატალიონის ტერიტორიაზე მცხოვრებლებს მრიცხველების დამონტაჟებაზე უარს ეუბნებიან. აქციის მონაწილეების თქმით, დღევანდელი აქცია გამაფრთხილებელია და თუ მათ მოთხოვნას არ გაითვალისწინებენ, აჭარის მთავრობის სახლთან ფართომასშტაბიან აქციას გამართავენ. ვითხოვ ტერიტორიაზე დამატებათ 52 ბატალიონში 4 მრიცხვეს, 25-ში 1-ს და საერთო მრიცხვეს 25-ში, იმიტომ რომ ტარიფი აქვთ მაღალი, კერძო პერიოდებისგან იღებენ ელექტროენერგიას. ჩვენ ტერიტორიაზე 4 მრიცხვეს დამატებას იმიტომ ვითხოვთ, რომ ის ზედმეტ ძაბვას ვეღარ უძლებს ის 4 მრიცხველი, რადგან მომხმარებელი არის ძალიან ბევრი მოსახლეობის და ვთხოვთ დარეგულირდეს რა ელექტროენერგიის პრობლემა ერთხელაც სამუდამოდ მოგვარდეს.